მაქვს სურვილი დღეს გაგიზიაროთ სიტყვა, როცა ამერიკაში ვიყავი, იქ შემეხო ღმერთი ამ თემის ირგვლივ და ერთი მქადაგებელი ლაპარაკობდა და გავეთიშე ყველაფერს და ჩემ ცხოვრებაში ღმერთი ლაპარაკობდა და ვიწერდი ამას და ვიცოდი, რომ ეს სიტყვა უნდა გამეზიარებინა მე თქვენთვის და მადლობა ღმერთს, რომ ღმერთმა მომცა ეს სიტყვა და ემაკურთხოს ღმერთმა და გვაკურთხოს ღმერთმა ჩვენ ყველაფერი, რომ ის გაგიზიაროთ, რაც ღმერთმა გულში ჩამიდო. მოდი ვიყოთ ძალიან ყურადღებით და მოვისმინოთ ღმერთის სიტყვა. ღმერთის სიტყვა არის, როგორც ებრაელების მე-12 თავი ამბობს, მოქმედი, ყოველგვარ ორლესულ מחვილზე ბასრის ცოცხალია და აღწევსო გულისა და სახსართა გაყოფამდე, სულისა და მშვენივის გაყოფამდე, დიდება უფალს. და არის ერთი თემა, რასაც დღეს მინდა შევეხო და რაცაც დღეს მინდა გელაპარაკოთ, ეს თემა არის, ამ თემის სათაური იქნება კმაყოფილება. ეს ერთი შეხედვით შეიძლება იყოს ისეთი რაღაცა, რომ მაგრამ ეს არის ძალიან ცენტრალური მნიშვნელობის თემა და ეხლა მიხვდებით, როცა ამაზე საუბარს დავიწყებთ ჩვენ. თუ გადაშლით წმინდა წერილს და გამომყვებით მსჯელობაში, კარგი იქნება. ეს არის წმინდა მოციქული პავლეს წერილი ტიმოთეს მიმართ, მე-6 თავის მე-6 მუხლი. აჰა, დიადი შენაძენია ღვთისმოსაობა კმაყოფილებასთან ერთად. პავლე ამბობს, დაუკვირდით. კიდევ ერთხელ გავემეორებ. რას ნიშნავს დიადი შენაძენი? მოდი ცოტა ხანს გავჩერდეთ და ვილაპარაკოთ. რა არის დიადი შენაძენი? იცი, ადამიანები ვართ და ხშირად ვყიდულობთ რაღაცას. იცი, როცა იყიდი კარგ მანქანას ძალიან იაფად. აი რომ იყიდე კარგი მანქანა ხონდ იაფად. და ისე, ვა, რა მაგარი შენაძენია, ხშირად მომისმენია, რა კარგი შენაძენია. როცა იყიდე კარგი სახლი და როცა კმაყოფილი ხარ და ამბობ, რა კარგი შენაძენია. როცა შეიძინე კარგი ოჯახის წევრი, ან სიძე, ან რძალი, რა კარგი შენაძენია, ხშირად რა კმაყოფილი ხარ ამით, რომ კარგია ეს ყველაფერი და მადლიერი ხარ, რომ ღმერთმა აი ხშირად ამბობენ გამიმართლა. კი არ გაგიმართლა, ღმერთმა მადლი მოგცა და სიკეთე მოგცა. და შენაძენი შეგაძენინა ღმერთმა. და პავლე მოციქული წერს ტიმოთეს, ტიმოთე, სახლი კი არ არის შენაძენი, მანქანა კი არ არის შენაძენი, აქლემები და ცხენები კი არ არის შენაძენი. დიადი შენაძენი ღვთისმოსაობა კმაყოფილებასთან ერთად. და რა არის შენაძენი? შენაძენი უნდა შეიძინო. შენაძენი ის მაშინ არის, როცა შეიძენ. თემა კმაყოფილება არსებობს. მაგრამ შენ შეიძლება ეს არ შეიძინო. გასაგებია? ღვთისმოსაობა თემა არსებობს. ეს არის, ეს რეალობა, მაგრამ ის ან იქნება შეძენილი შენ ცხოვრებაში, ან არ იქნება შეძენილი შენ ცხოვრებაში. ან და კიდევ ვერ იქნება შეძენილი შენ ცხოვრებაში. გასაგებია? ხვდებით არს, რასაც ვლაპარაკობ, კმაყოფილება. კმაყოფილება თემა არის. კმაყოფილება იცი, ეს ის თემა არის, რაზეც ღმერთს უნდა რომ შეიძინო. მაგრამ შენ შეიძლება არ შეიძინო. უარი თქვა. ან შენ შეიძლება ილაპარაკო კმაყოფილებაზე და შენი ცხოვრება სუსაპირისპირო მიმართულებით წავიდეს. ერთი რამე ვიცოდეთ, რაზედაც კონცენტრირდები, იმას მიიღებ. რაზედაც ყურადღებას გაამახვილებ, ის იქნება შენ ცხოვრებაში. რასაც ითხოვს, ეხან მარინა ამბობდა, იმას მიიღებ. დააკაკუნებ, გაგეღება, ითხოვ, მიიღებ. მოძებნი, იპოვი. გასაგებია? და რო არც კი ვფიქრობ ხშირად, რო ხშირად ინერციით ცხოვრობ, რო ხშირად მგონია, რომ თუ დილაზე ავდგები და ვეტყვი, რომ ღმერთო დიდება შენ, ჰალელუია, დიდება შენ, ჰალელუია, მაკურთხე ღმერთო, მგონია, რომ ღმერთი დაფარავს ყველაფერს. ამ თემის ნაწილია და ისა წინასწარ ვეტყვი, მე ხშირად მომისმენია ეკლესიაში. იზრუნე ღმერთისაზე და ღმერთი იზრუნებს შენსაზე. მოგისმენიათ? მე მივხვდი, რომ ეს ტყუილია. ეს დიდი ტყუილია, რომლითაც ხშირად წყალწაღებულები ხავს ეჭიდებიან ხოლმე. იზრუნე ღმერთისაზე და ღმერთი იზრუნებს შენსაზე. ეს შეიძლება იყოს რაღაც კონკრეტულ მომენტებში, როცა ღმერთი დაგელაპარაკა და ღმერთმა გითხრა. მაგრამ
თუ უნდა ვიზრუნო ღმერთისას და ღმერთი იზრუნებს ჩემს, რატო უნდა აღუზარდო შვილები? ვიქნები ეკლესიაში და ღმერთი აღზრდის ჩემს შვილებს. ეს ტყუილია, მეგობრებო, რომელიც არასდროს არ იქნება. ამ სფეროებს შორის ბალანსი ღმერთს უნდა რომ ისწავლო, კონცენტრირდე. თუ გინდა რომ ღმერთი იყოს შენ ცხოვრებაში, ღმერთი ამბობს მომისმინე და კურთხეული იქნები. დაუთმედრო ამას. და თუ ქაოსში მოაქცევ ამ რაღაცეებს, ცუდი მიმართულებით შეიძლება განვითარდეს ჩვენი მდგომარეობა. მე აღარ მინდა ბევრი დრო დავხარჯო და გადავიდეთ. პავლე მოციქული წერს ტიმოთეს და ეუბნება ტიმოთე იცოდე რომ დიადი შენაძენი, ის არ ამბობს რომ უბრალო შენაძენი, დიადი რას ნიშნავს? ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული, ძალიან დიდი შენაძენია ღვთისმოსაობა. მე ღვთისმოსაობაზე დღეს ბევრს არ ვილაპარაკებ. ღვთისმოსაობა ეს არის ბერძნული სიტყვა, ეუსებია, ქართულად ითარგმნება როგორც ღვთისმოსაობა და სიტყვით რომ ჩაუღრმავდეთ ამას და წახვიდეთ თუ რას ნიშნავს ეს ნიშნავს იმ თვისებების და უნარების შეძენას, რაც ღმერთს აქვს. მოდი ავთქვათ, ღმერთი არის კეთილი? ღმერთია კეთილი ყველა დროში. ამენ. თუ ღმერთია კეთილი, ღვთისმოსაობა ამბობს რომ კეთილი ის კი არ უნდა იყოს, შენც უნდა გახდე კეთილი. ეს თვისება უნდა გადმოვიდეს შენში, რომ ღმერთი კეთილია. ღმერთი არის ქველმოქმედი? ღმერთი ეხმარება გასაჭირში მყოფებს? ეს კი არ უნდა თქვა რომ უი ღმერთია ასეთი, არა, შენც ასეთი უნდა იყო. ღმერთი, აი ეს არის ღვთისმოსაობა. იცი, იყვნენ ადამიანები, რომლების ცხოვრებაშიც იყო ასეთი ეფექტეთი, თუ გაგიგონიათ ერთ-ერთი წმინდანი ეკლესიის დიდი მოღვაწე იოანე ოქროპირი. რატო იყო ის იოანე ოქროპირი, რატო ეძახდნენ ოქროპირს? იმდენად მნიშვნელოვან რაღაცეებს ლაპარაკობდა, იმდენად კარგად ლაპარაკობდა, რომ ოქროს ბაგეები აქო, თქვენს. და იყო ოქროპირი. იყო ასეთი ეკლესიის მამა, ეკლესიის მოღვაწე, ამბროსი ღვთისმოსილი. გაგიგონიათ ასეთი რაღაცა? ამბროსი ღვთისმოსილი. რატო ეძახდნენ ამ კაცს ღვთისმოსილს? იცით რატომ? რატო ეძახდნენ ავგუსტინეს ნეტარს? იმიტომ რომ ის ლაპარაკობდა ძალიან სერიოზულ თემას ეკლესიაში, ეს იყო მადლი. ის იყო ნეტარი ავგუსტინე, ასე ეძახდნენ. ამბროსი ღვთისმოსილი რატო იყო? რატო დაარქვეს ქრისტიანებს ქრისტიანები მოციქულთა საქმის მე-11 თავის 26 მუხლში? რატომ? იმიტომ რომ ქრისტე დაინახეს მათში და თავიდან ეს დამცინავი სახელი იყო. დასცინოდნენ, რომ ქრისტე არის თქვენშიო. დაცინოდნენ ამით. მაგრამ ბოლოს ამ სახელმა მთელი მსოფლიო მოიცვა და დღეს მე შემიძლია ვთქვა, რომ მე ყველაზე მეტად მინდა ამ სახელის ღირსი გავხდე, რომ ქრისტიანი კი არ მერქვას, მე ვიყო ქრისტიანი. გასაგებია, როცა პიჯაკი მაცვია, მე პიჯაკიანი ვარ. როცა ქრისტეთი შევიმოსები, ქრისტიანი ვიქნები და ჩემი ოცნებაა, რომ ქრისტეთი შევიმოსო, რომ ქრისტეს თვისებები, ნიშნები და უნარები იყოს ჩემში. და ადამიანები იყვნენ, მაგაში ჩვენ ქრისტეს ვხედავთ, ამაში ჩვენ ქრისტეს ვხედავთ, ამაში ჩვენ ქრისტეს ვხედავთ. იყო ასეთი პიროვნება, ამბროსი ღვთისმოსილი, რატო? იმიტომ რომ ხედავდნენ, რომ ღვთის თვისებები და უნარები და სიკეთეები და სიქველეები ამ ადამიანში იყო. ღმერთი ვლინდებოდა ამ ადამიანში და ერქვა ღვთისმოსილი. გასაგებია, აი ღვთისმოსაობა ეს არის და პავლე წერს ტიმოთეს, რომ დიადი შენაძენია ღვთისმოსაობა. მაგრამ მე დღეს არ მინდა ღვთისმოსაობაზე ბევრი ვილაპარაკო. მე დღეს მინდა ვილაპარაკო კმაყოფილებაზე. პავლე წერს, დიადი შენაძენია ღვთისმოსაობა კმაყოფილებასთან ერთად. მოდი ახლა დავიწყოთ კმაყოფილება. რა კარგია კმაყოფილება. მაგრამ სანამდე კმაყოფილებაზე ვილაპარაკებდეთ, ჩემო მეგობრებო, მოდი ერთი თემა წამოვჭრათ. კმაყოფილების საპირისპირო რა არის? უკმაყოფილება. ანუ შეიძლება იყოს კმაყოფილი და შეიძლება იყოს უკმაყოფილო. იმისთვის რომ კარგად გავიგოთ რა არის კმაყოფილება, მოდი ჯერ ვილაპარაკოთ რა არის უკმაყოფილება. უკმაყოფილება არის სიტუაცია, როცა შენ განიცდი, როცა არ ხარ ბედნიერი, როცა არ ხარ კმაყოფილი, როცა რაღაც ისე არ დალაგდა შენ ცხოვრებაში, როგორც შენ გეგონა რომ დალაგდებოდა და ამით ხარ უკმაყოფილო. სამწუხაროდ ჩემ წარსულში, როცა ჩემ წარსულში ვიხედები, ბევრი უკმაყოფილება იყო ჩემ წარსულში. უკმაყოფილო ვიყავი ყველაფრით ჩემ სირგულებში. უკმაყოფილო ვიყავი სისტემით.
არ მომწონდა სისტემა, სადაც მე ვცხოვრობდი. უკმაყოფილო ვიყავი ამით. შევქმენი ჩემი სამყარო, სადაც დავიწყე ცხოვრება და ამ სამყარო მიმიყვანა ციხისკარამდე. მეგონა რომ აქ ვიპოვიდი სამართალს და იქ უფრო მეტი კატასტროფა დავინახე. ამამ რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტად გაზარდა ჩემი უკმაყოფილება და ერთ დროს მივხვდი რომ სამყაროში ჩემი ადგილი არ იყო. მეთქი ამ სამყაროში ვარ აბსოლუტურად ზედმეტი. პრეტენზიები მქონდა, უკმაყოფილო ვიყავი მშობლებით, უკმაყოფილო ვიყავი ნათესავებით, უკმაყოფილო ვიყავი ქონებით, უკმაყოფილო ვიყავი ჩაცმულობით, სულ ყველაფერში ვიყავი უკმაყოფილო. და ერთ დღეს მივხვდი რომ სამყაროში ჩემი ადგილი არ იყო. მადლობა ღმერთს რომ ღმერთმა მიპოვა. პირველად როცა ქრისტე შეეხო ჩემს ცხოვრებას, მაშინ მივხვდი თურმე რას ვეძებდი მთელი ჩემი ცხოვრება. გასაგებია? მეგობრებო, მე არ მინდა ამაზე დიდი დრო დავკარგო. იცით, უკმაყოფილება არის პოზიტიური და არის ნეგატიური. მოდი ამაზე ვილაპარაკოთ ახლა და ეს ვთქვათ. იცი, რას ნიშნავს პოზიტიური უკმაყოფილება და რას ნიშნავს ნეგატიური უკმაყოფილება? უკმაყოფილება შეიძლება კარგი იყოს. უკმაყოფილებამ შეიძლება კარგ შედეგებამდე მიგიყვანოს. გასაგებია? თუ მე უკმაყოფილო ვარ ჩემი ღმერთთან გატარებული დროით, ეს პოზიტიური უკმაყოფილებაა. ეს მე კარგ შედეგებამდე მიმიყვანს. გასაგებია? თუ მე უკმაყოფილო ვარ რომ აი ღმერთო დროს ვერ გამოვყოფ ლოცვისთვის, ისე ვერ ვლოცულობ როგორც მე მინდა, აი შენს წინაშე ვერ ვდგები, გადარბენაზე ვარ, ღმერთო დიდი გავიქეცი და ღმერთო ვერ კი არ გეკითხები. აი ჩემი პროგრამები მომაქვს შენთან, ღმერთო, აი მაკურთხე რა ეხლა, აი ეს მინდა რო აკურთხო. იცი, ადამიანები ხშირად როგორ ვიქცევით, ნორმალურ სიტუაციაში ჯერ უნდა იფიქრო, მიხვდე და მერე გააკეთო. ჩვენ საფრთხეა ფიქრისთვის, ვაკეთებ და მერე ვფიქრობ, მერე თავში ვირთხავ ხელებს ეს რა გავაკეთეო. და იცი, თუ ამით ხარ უკმაყოფილო, ეს კარგ შედეგებამდე მიგიყვანს, იმიტომ რომ ეს უკმაყოფილება წაგიყვანს იმისკენ, რომ შეცვალო რაღაცეები და ღმერთთან შენი ურთიერთობა გამოასწორო, წმინდა წერილთან შენი უფლება ისა ურთიერთობა გამოასწორო. იცი, ჩვენ ცხოვრობთ დროში, როცა წიგნი ხდება არაპოპულარული, ადამიანები წიგნებს აღარ კითხულობენ. ნუ ახლა არ არის აუცილებელი ფურცელზე დაწერილი იკითხო, smartphone-ში წაიკითხე, ოღონდ წაიკითხე. იცი, ერთი ამბავი წავიკითხე, ადრე პატარა ბროშურა იყო და ამ ბროშურას ერქვა ბიბლია. ბიბლია ლაპარაკობდა თავის თავზე. ბიბლია ამბობს, ისევ თაროზე ვდევარ. ისევ არავის არ ვაინტერესებოარ. ერთი კვირის წინ ჩამომიღეს თაროდან, გადაწმინდეს მტვერი ჩემგან და დამაბრუნეს თაროზე. ძალიან უბედურად გრძნობ თავს, ამბობს ეს. არადა რამდენი პრობლემაა მათ ცხოვრებაში. არადა როგორ შემიძლია მათი დახმარება. არადა როგორ შემიძლია მათი გადაწყვეტა, მაგრამ არავის არ აინტერესებს. ყველაზე ბედნიერი მომენტები ჩემს ცხოვრებაში, როცა ბებია ჩამოდისო. ჩამომიღებს თაროდან, დამიდებს მუხლებზე, გადამშლის და მისი ცრემლები მასველებენ. ეს ყველაზე ბედნიერი მომენტი არის ჩემს ცხოვრებაში. იცი, ღმერთის სიტყვა მიტო არ არის დაწერილი რომ თაროზე იყოს. ღმერთის სიტყვა ეს ჩვენი ცხოვრების წიგნია. ღმერთის სიტყვა არც იმიტომ არის დაწერილი რომ პროგრამაში შეასრულო მისი წაკითხვით. თუ წაიკითხავ, იქიდან ღმერთი დაიწყებს შენ ცხოვრებაში ლაპარაკს და ღმერთის ნებას გაიგებ. თუ უკმაყოფილო ხარ იმით რომ შენ წმინდა წერილთან ურთიერთობა არ გაქვს, ეს პოზიტიური უკმაყოფილებაა. ეს კარგ შედეგამდე მიგიყვანს, მაგრამ თუ უკმაყოფილო ხარ შენი ცოლით, ეს ძალიან ცუდი უკმაყოფილებაა. ეს ნეგატიური უკმაყოფილებაა. იცი, ღმერთს უნდა რომ ერთი რაღაცა, როცა ამ თემას ვეხებით, ღმერთს უნდა რომ გვასწავლოს კმაყოფილებაში ცხოვრება. გვასწავლოს ბედნიერების მარგალიტების მოგროვება ცხოვრებაში და არა უკმაყოფილებაში ცხოვრება. მე წეხან ლოცვით მსახურებაზე, დილის ლოცვაზე ვახსენე ორი ბიბლიური პერსონაჟი, დავითი და დავითის ერთ-ერთი ცნობილი დამხმარე გენერალი იოაბი. რატო იყო იოაბი ისეთი როგორიც იყო? თქვენ როგორ ფიქრობთ? იოაბი იყო ძალიან ცნობილი გენერალი, ვერავინ ვერ დასწამებს იოაბს და ვერ იტყვის რომ ის არ იყო მებრძოლი, ის იყო ძალიან დიდი მებრძოლი, ძალიან დიდი მებრძოლი იყო, ძალიან ბევრი გამარჯვებები ქონდა მოპოვებული, ის რომ დავითი მეფე იყო დიდ წილად იოაბის ბრძოლაზე გადიოდა. გასაგებია? ვერავინ ვერ დასწამებს იოაბს რომ ის არ იყო მებრძოლი.
ის არ იყო ერთგული. ის მას არასდროს არ უღალატია დავითისთვის. არ მიუტოვებია ბრძოლაში. და რა ვიცი, სულ ყოველთვის ემსახურებოდა თავის ქვეყანას. ძალიან ერთგული იყო, ძალიან დიდი მებრძოლი იყო, მაგრამ იოაბს არ მოსწონდა დავითის გადაწყვეტილებები. იოაბი უკმაყოფილო იყო დავითის გადაწყვეტილებებით. გახსოვთ, როცა დავითს აუჯანყდა შვილი აბესალომი და მოხდა ისე, რომ დავითს რამდენიმე წელი გაქცევაც კი მოუხდა. გიჟათაც კი მოიგიჟიანა თავი იმისთვის, რომ არ მოეკლათ. და მასხარის როლს თამაშობდა ერთი დიდარი კაცის სახში. გახსოვთ? იმისთვის, რომ სიცოცხლე შეენარჩუნებინა. მაგრამ შეტრიალდა ყველაფერი და იცის, რომ ღმერთმა უთხრა, რომ აბესალომს ხელში ჩაგიგდებთო. და სანამდე ბრძოლაში აცილებდა ხალხს, დაუძახა თავის გენერლებს და უთხრა, მე ვიცი, რომ ამ ბრძოლას მოვიგებთ. მე ვიცი, რომ აბესალომი დამარცხდება. მე ვიცი, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ. ღმერთმა განმეცხადა და გთხოვთო, აბესალომი ცოცხალი მომიყვანეთო. გთხოვთ, რომ აბესალომი ცოცხალი მომიყვანეთ. არავინ არ იცის დავითს რისი თქმა უნდოდა აბესალომისთვის. არავინ არ იცის ეს არ ჩანს ბიბლიაში. მაგრამ დავითი თხოვს, რომ აბესალომი ცოცხალი მომიყვანეთ. მერე რა გააკეთა იოაბმა ჩათვალა, რომ არ მოეწონა დავითის გადაწყვეტილება. უკმაყოფილო იყო დავითის გადაწყვეტილებით. რა სისხლია? მოღალატე უნდა მოკვდეს. მოღალატეს არ ქვია სახელი. მოღალატე არ არის ნათესავი. შვილი თუ ასე მოღალატეა. მოღალატე უნდა მოკვდეს. მას ასე სწამდა. დაინახა აბესალომი, როცა გაიქცა დამარცხებული ცხენით და მას დიდი თმები ჰქონდა, იცით, რომ ამ თმებით გაიჭედა ხის ტოტებში და ცხენი გაიქცა და დარჩა ჩამოკიდებული თმებით ხის ტოტებზე და ვერ იხსნის თავს. და შეეძლო მას ჩამოეყვანა მაგრა ეცემა, შეეკოჭა და მიეყვანა, როგორც მეფემ უთხრა. არა, მან ჩათვალა, რომ მეფემ არასწორი გადაწყვეტილება მიიღო. გაუყარა შუბი და მოკლა. და როგორ ტირის დავითი? შვილო აბესალომ. რისი თქმა უნდოდა დავითს აბესალომისთვის არავინ არ იცის და ვერც უთხრა. მკვდარს ხო ვეხარ ეთყოდა, რაღა აზრი ჰქონდა. იცი, უკმაყოფილო შეიძლება უკმაყოფილო იყო ჩემით. უკმაყოფილო იყო რაღაცით. არ მოგწონდეს ჩემი გადაწყვეტილებები. მაგრამ ღმერთი გვასწავლის, რომ უნდა ეძებო კმაყოფილებას. და უკმაყოფილო კი არ უნდა. უკმაყოფილო შეიძლება იყოს პოზიტიურად რაღაცეებით. მაგრამ ეშმაკი მუდამ ცდილობს, შენ არ გაფასებენ, შენ ისე მნიშვნელოვანი ხარ. იცით რა არის? იყვნენ ადამიანები, რომლებიც უკმაყოფილო იყვნენ მოსეს გადაწყვეტილებებით. მოსეს ძალიან ახლო გარებოცვა, მისი დადა, მისი ძმა, უკმაყოფილოები იყვნენ. და ამბობდნენ კიდეც, რომ რატო იქცევა ეს კაცი ასე, რას გაგვიბატონდა? რა თვითონ სრულყოფილი გონია თავისთავი? ჩვენს ხო გველაპარაკება ღმერთი, განა მარტო მაგას ელაპარაკება ღმერთი, ჩვენს გველაპარაკება, ისინი უკმაყოფილოები იყვნენ, საკუთარი თავით კი არა. მოსეთი იყვნენ უკმაყოფილოები და არ მალავდნენ ამას. და ღმერთი ჩაერია და იცით, რომ ძალიან მკაცრი იყო განცდა. მეორე საკითხი, რაზედაც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. აღწეროთ, მოდი ჩვენ ცხოვრებაში რამდენიმე სფერო. პირველი, მოდი დავიწყოთ ფიქრი. რამდენად კმაყოფილი ვარ ჩემი მოწოდებით? რამდენად კმაყოფილი ვარ ჩემი მოწოდებით და მისიით, რაც ღმერთმა დამავალა ამ დედამიწაზე. იცით, რომ ჩვენ ყველას მოწოდებულები ვართ რაღაცისთვის. მე შემთხვევით არ ვარ აქ. მე ღმერთმა მომიწოდა ამისთვის. მე ვიცი, რომ ღმერთმა მომიწოდა და მე დავთანხმდი. გასაგებია, მე ვიცი, რომ არჩეული, მაგრამ რატო არ ვიცი? რატო გადაწყვიტა ღმერთმა ამ საქმისთვის მოვეწოდებინე, არ ვიცი. ეს მხოლოდ მან იცის. როცა ეკლესიაში მოვედი, ყველაფერს ვიფიქრებდი, რომ გავაკეთებდი, გარდა იმისა, რომ ხადაგებელი და მასწავლებელი ვიქნებოდი ღმერთის სიტყვის. და რატომ იცით, მეტყველების საშინელი პრობლემა მქონდა. ამიტომ როცა ეკლესიაში მოვედი, მე ვიყავი მოყვარული მუსიკოსი, უკრავდი გიტარაზე, რამდენიმე ინსტრუმენტზე შემეძლო დაკვრა, მქონდა მუსიკალური გემოვნება, მქონდა სმენა, შემეძლო და მე ვთვლიდი, რომ ვიგალობებდი ღმერთს, ვემსახურებოდი. ასევე ღმერთმა მაკურთხა ნიჭით, შემიძლია რამდენიმე საქმის კეთება, შემიძლია ადვილად ვისწავლო რაღაცეები. აი რაღაცა რომ მინდა გავაკეთო, მე ამას ადვილად ვსწავლობ. ეს ღმერთის მადლია, ღმერთის ნიჭია. ეს ჩემი დამსახურება კი არ არის. ეს დიდებული ღმერთის ნიჭი არის. 50-იან ეკლესიაში იყო ესეთი წესი, თუ მამაკაცი იყავი, სიტყვა უნდა გეთქვა.
ვფიქრობდი მეთქი ვის რა უნდა უთხრა და ვფიქრობდი მეთქი მე დამქადაგებელი ასეთი რაღაცა ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი თქვენ უნდა გენახათ ჩემი განცდა სანამდე ფეხზე ავდექი მეთქი ეხლა რაღა ვქნა და რო წამოვდექი ფეხზე უბრალოდ მე ვიცი რომ ის მე არ ვიყავი მე გძნობდი იცი რომ ვიღაცამ შეგაერთა რაღაცა წყაროზე და სიტყვაც ფიქრიც კი არ მჭირდება სიტყვა ბრუნდა მოდის ღმერთო იმდენად დიდი თანდასწრებისა და ცხებულების ხალხი ხო ყველა ტიროდა იმაში ოთახში სულ ყველა რა ძალიან დიდი მოწმობა და ვფიქრობ მეთქი ღმერთო ეს რა იყო და ჩავთვალე რომ შემთხვევითობა იყო ჩავთვალე რომ გამიმართლა გადავრჩი არ შემეშალა მეორედ კიდევ უფრო მეტი მოწმობა მესამედ კიდევ უფრო მეტი მოწმობა მე ვიღაცები მოვიდნენ ძმაო ერთი მოვიდა ძმაო შენ მქადაგებელი ხარ მეუბნე ღმერთმა მითხრა შენ מחარებელი ხარ ეს ჩემ შინაგანში არსებული მოწმობას ემთხვეოდა ზევიდან დაემთხვაზე კიდევ და ღმერთი ამოწმებდა და მე ვუთხარი ღმერთო შენ როგორც გინდა მე მზად ვარ ავირჩიო ის რისთვისაც შენ მომიწოდე ღამეები მახვიძებდა ღმერთი ვიჯექი და ვწერდი ხოლმე რაღაცებს ვაკონსპექტებდი და ვწერდი მამა ჩემი მეჩხუბებოდა ნუ დახარჯე მთელი ნავთი რა ღამეები წერ დღერო წერ ვარ შეიძლება არა მე ღამე ვწერდი გრძნობდი როგორ მელაპარაკებოდა ღმერთი გრძნობდი ეს იყო დრო როცა არ არსებობდა ლიტერატურა არ არსებობდა წიგნები არ იყო სხვა რაღაცა და იცი და მე რომ წერდი რაღაცებს მე ეს დაწერილები ერთ დროს სადღაც წიგნში წავიკითხე ძალიან ცნობილი ავტორების წიგნში ვაუ თურმე ღმერთი მე მელაპარაკებოდა იმას რაც თურმე დიდი ხანია ვიღაცები ამაზე ლაპარაკობდნენ დიდება და მადლობა ღმერთს პირველი კმაყოფილი ხარ თუ არა შენი მოწოდებით და შენი მისიით ამ დედამიწაზე პოულობ თუ არა იქ კმაყოფილებისა და ბედნიერების მარგალიტებს თუ ახტაცებული თუ ხარ ამით თუ იტყვი ღმერთო მადლობა რომ მომიწოდე პირველი კმაყოფილი ხარ თუ არა და ეძებ თუ არა ამ კმაყოფილებას შენი მოწოდებით თუ შენი მოწოდებით კმაყოფილი არ ხარ შენ ვერასდროს ვერ ააშენებ და ვერ გააღვივებ შენს მოწოდებას შენ ვერასდროს ვერ გახდი შენს მოწოდებას თუ შენს მოწოდებაში დაქირავებული ხარ დაგავალა ვიღაცამ საოჯახოს ჩატარება და იძულებით ატარებს საოჯახოს შენ უბედური იქნები მეორე კმაყოფილი ხარ თუ არა შენი ქორწინებით მოდი იფიქრე ამაზე ცხოვრება არ არის ერთგვაროვანი არ არსებობს ორი ერთნაირი ადამიანი არ არსებობს რომ შენმა პარტნიორმა და შენმა ცხოვრების თანამგზავრმა ყველაფერი ისე გააკეთო შენ რო გესიამოვნება გამორიცხული არის ეს არ არსებობენ ასეთები იდეალური ცხოვრება მარტო ზეცაშია ამ დედამიწაზე ყველაფერს თავისი ნაკლი აქვს მაგრამ იქნები თუ არა კმაყოფილი და ბედნიერი იმით ვინც ღმერთმა მოგანდო ვინც ღმერთმა მოიყვანა შენ ცხოვრებაში ახტაცდები თუ არა მით და ახფრთოვანდები თუ არა მით დიდება უფალს მე 33 წელია ქორწინებაში ვარ და მე ვერ ვიტყვი რომ ვარ კმაყოფილი მე უკმაყოფილესი ვარ და უბედნიერესი ვარ თუმცა ცხოვრება რა თქმა უნდა არ არის მარტივი მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს წმინდა გუშინაც ვლაპარაკობდით ამაზე წმინდა წერილი ამბობს შეიყვარეო იწუწუნეო კი არა წმინდა წერილი ამბობს შეიყვარე და ეს იმაზეა დამოკიდებული იცი რამდენად ეცდები ბედნიერების მარგალიტებს ეძები და მიზეზები არ ეძებო უკმაყოფილება თუ მინდა ყველგან ნახავ მიზეზს იცი ჩიტი ღობეზე იჯდა და ხელისაქნევას უცდიდაო მიზეზის პოვნა ყველგან შეიძლება ჩემში ვერ იპოვით მიზეზს რას დადიხარ აკეთიკით ვერ დადგები ერთ ადგილზე მაგრამ როცა მე კმაყოფილების მარგალიტებს ვეძებ მიზეზებს კი არ ვეძებ პირიქით მიზეზებს ვეძებ რომ ბედნიერი ვიყო მიზეზებს ვეძებ რომ კმაყოფილი ვიყო მიზეზებს ვეძებ იცი ჩემ ცხოვრებაში არ ყოფილა ისე რომ სულ ყოველთვის იცი მეც ისეთი ვარ რომ ჩემი ცოლისთვის არასდროს ჩემი ცოლი არ გამიბრაზებია ტყუილია ბევრჯერ გამიბრაზებია
უამრავი რაღაცაა ჩვენ ცხოვრებაში ისეთი, მაგრამ რატო უნდა ვეძებო ის ცუდი რაღაცეები? მოდი იმ კარგზე გადავიტან ყურადღებას, რაც 1000 და მილიონი არის ჩემ ცხოვრებაში და ჩვენ ცხოვრებაში. დიდება უფალს. რომ აღბრთოვანდე, ვისაც ვინც ქორწინებაში ხართ და ცოტა რაღაცაზე გული გტკივა, წაიკითხეთ ქებათა ქებას წიგნი. რას ლაპარაკობს სოლომონი? და აღბრთოვანდი შენი ცოლით. აღბრთოვანდი შენი ქმრით. და ეცადე იყო კმაყო, იცი ბედნიერება აგური არ არის თავში დაგეცეს. ბედნიერებამდე უნდა მიხვიდე და როგორ მიხვარ ბედნიერებამდე ამ კმაყოფილების მარგალიტების შეგროვებით. დიდება უფალს. მესამე. კმაყოფილი ვარ თუ არა ჩემი შემოსავლით. ისევ გაგახსენებ ცნობილ ქართულ ნაწარმოებს, რომანს ჭაბუ ამირეჯიბის დათა თუთაშხიას, როცა მუშნი ზარანდიას ეუნევიან, კმაყოფილი ხარ ჯამაგირითო, ყოფნის ჯამაგირიო და კაცი უნდა იყოს ჯამაგირს და არა ჯამაგირი კაც, ბატონო გრაფ. ასე რომ ეს ძალიან კარგი გამონათქვამია. იცი, კმაყოფილება არ არის მატერიალური. ერთი კაცი თურმე ცხოვრობდა ერთ ქალაქში და ამბობდა, მე ყველაზე მდიდარი ვარო. მისი სახლიდან სულ გამოდიოდა თურმე არა და ცხოვრობდა ქოხში. ცხოვრობდა ქოხში. მისი სახლიდან სულ გამოდიოდა სიმღერის ხმა, ყოველთვის დადიოდა ძალიან მხიარული, ძალიან ბედნიერი. ეს კაცი სულ ბედნიერებას ასხივებდა. არა და ძალიან ხელმოკლე ცხოვრობდა. ამ ქალაქში ცხოვრობდა ერთი მილიარდელი. ძალიან დიდი ქონების პატრონი. და ერთხელ თურმე ამ კაცს შეხვდა და რა გიხარია შესაძლებელო. ეს კაცი ეუბნება, რა მიხარიაო, მე ძალიან მდიდარი ვარო. შენ ხარ მდიდარიო? ეს კაცი ეუბნება, შენ ხარ მდიდარი? ნუ გამაგიჟე, რა წონაც გაქვს იმდენი ოქრო მაქვს სახშიო და მე ვერ ვამბობ რომ მდიდარი ვარ, შენ როგორ ამბობ რომ მდიდარი ხარ? ეს კაცი ეუბნება, რა თქმა ოქრო უთხრა, მე ძალიან მდიდარი ვარ. მე ძალიან მდიდარი ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ასე მდიდარი ვარ. ჩემი ცხოვრება სავსეა სიმდიდრით. მე მყავს ოჯახი, მე მყავს შვილები, მე მადლობა ღმერთს. მე მდიდარი ვარ ძალიან. და გასვლა შეშლილი ხარო, შენ ვიღაცა ხარ. წადი დაიკარგე აქედან. გადის დრო, ეს მდიდარი კაცი მიდის კარგ ექიმთან, კვალიფიკაციურ გამოკვლევაზე და იღებს შედეგად ძალიან ცუდ პასუხს. მას უთხრეს, რომ შენ გაქვს კიბოს ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული ფორმა. სულ რამდენიმე თვე გადაგრჩა სიცოცხლე. მორჩა. დამთავრდა. ამ კაცმა გადაწყვიტა, რომ ისეთ საშუალებებს გამოიყენებდა, რომელზედაც ხელი არ მიუწვდება არავის. რომლებიც ძალიან ძვირი ღირს. ამ კაცმა დახარჯა ყველაფერი. იცით, რომ ცნობილი ადამიანები გარდაიცვალნენ, სტივ ჯობსი გარდაიცვალა. და სტივ ჯობსმა ბოლოს დაწერა წერილი, შეიძლება ბევრი ფული იშოვო, მაგრამ ფულით ვერ იყიდი ადამიანს, ვინც შენს ნაცვლად მოკვდება. მაინც შენ მოკვდები. იცი, ფულით ვერ იყიდი ადამიანს, ვინც შენს ნაცვლად გახდება ავად. გამორიცხული არის. შეიძლება იყიდო წამალი, მაგრამ ვერ იყიდი ჯანმრთელობას. გასაგებია? და ამ კაცმაც დახარჯა მთელი თავისი ქონება, გამოიყენა საშუალებები, რომლებიც მოკვდავ ადამიანებს ხელი არ მიუწვდებაზე. ამან შეძლო, იმიტომ რომ ქონება ქონდა. გაყიდა თავისი ქონება, მაგრამ არაფერში არ დაეხმარა ეს. და ერთხელ როცა თვითონაც ქოხში ცხოვრობდა, მაგრამ პრობლემა ისე ვიდგა, გაახსენდა ის კაცი. წავიდა დაიწყო ძებნა და ეს კაცი სხვა ქალაქში გადასულა საცხოვრებლად. წავიდა როგორც იქნა მიაგნო მოძებნა, ეს კაცი ისევ ქოხში ცხოვრობს, დააკაკუნა კარებზე, გაუღვაბან ის დგას გაღიმებული, გაბწყინებული სახით. ეუბნება, მობძანდითო? ვერ მიცანიო, ეს ეუბნება, ვერა უთხრა, რა მნიშვნელობა აქვს, მობძანდი, შემოდი. ეს ეუბნება, იცი მე ვინ ვარ, რომ მე ეს მდიდარი კაცი ვარ, ერთხელ ქუჩაში რო გაგლანძღეო და დიდხარი, რომ ეს კაცი, გამახსენა, მაგრამ ესეთ ბევრი იყო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, მობძანდი. და ეუბნება, იცი რაო, მე დღეს ქოხში ვცხოვრობ. მე დღეს შენსავე ვცხოვრობ, არაფერი აღარ გამაჩნია, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემის წინ ვდგევარ. შენ ადრე მითხარიო, რომ არსებობს სიმდიდრე, რომელიც არც იზომება, არც იწონება, არც გემოა, არც სუნი აქვს, მაგრამ არისო. მინდა გამაგებინო, რა სიმდიდრეა ესო. ამ კაცმა უთხრა, გინდა ეს გაიგო? დადექი მუხლებზე. დადექი მუხლებზე და მოდი ღმერთს ხოვოთ. დადგა თურმე ეს კაცი მუხლებზე დაიწყეს ლოცვა. ეს კაცი ამბობს, რამდენი ხანი ვლოცულობდი არ ვიცი. რაცა თვალი გავახილე, ის კაცი იქ აღარ იყო. მარტო ვიყავი ოთახში. მაგრამ ვიცოდი, რომ ცხოვრებაში ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვიყავი, იმიტომ რომ უფალი იყო უკვე ჩემს ცხოვრებაში.
დიდება ღმერთს. იმიტომ რომ მე მოწმობა მქონდა რომ სიცოცხლეში შევაბიჯე და აღარ მქონდა მნიშვნელობა რამდენი დღე დავრჩებოდი ამ დედამიწაზე. იცი კმაყოფილი ხარ თუ არა შენი შემოსავლებით? არა, მე არ ვარ კმაყოფილი, მე უფრო მეტი მინდა. იცი ხშირად ასეთა სულის სიღარიბე ზოგს ხარბობა გონია, უფრო მეტი მინდა, კიდევ უფრო მეტი მინდა, კიდევ უფრო მეტი. გახსოვთ მულტფილმი ირემს რო დადევს უკან, რომ ირემი რო ოქროებს ისვრის. კიდე და როცა იტყვი კმარაო, იცი ყველაფერი მიწად გადაიქცევა, გახსოვთ? და კიდევ და ჩვენ ხშირად ასე დავდევთ რაღაცეებს და სტრესების ქვეშ ვარდებით, რომ როგორმე მივახციოთ, როგორმე მაშინ როცა ღმერთი გეუბნება ისწავლე კმაყოფილება აქ. ისწავლე იყო ბედნიერი იქ, სადაც მოხვდი. შეიძლება ხელმოკლეობაში, შეიძლება გაჭირვებით, დღეს მე აქ მიდევს iPad-ი. რა ვიცი, იყო დრო iPad-ი 22 წლის ვიყავი პირველად კომპიუტერი რო დავინახე. არა თუ გამოვიყენე. იცი ჩვენ ქვისხანის ადამიანები ვიყავით, იყო დრო როცა ჩვენ მობილურები არ არსებობდა. ერთმანეთს წერილებს წერდით და კვირეები მიდიოდა ის წერილები. გახსოვთ? როგორ ცხოვრობდით მაშინ? არ ქონდა ინტერნეტი, არ ქონდა სმარტ ტელევიზორები. ჩვენ იცი როგორ ტელევიზორები ქონდა, სამი კაცი რო ჭირდებოდა გადასართავად. მაგრამ ცხოვრობდით და ბედნიერები ვიყავით. ვურთიერთობდით და ბედნიერები ვიყავით. დიდება უფალს. მოდი ვისწავლოთ ბედნიერება და კმაყოფილება იმით, რაც გვაქვს. იცი ცხოვრება, ჩვენ ხო ძალიან ცოტა ხანს ვცხოვრობ დედამიწაზე. და ისეთ ფუჭ რაღაცეებში ვხარჯავთ ამ ძვირფას დროს. ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტებია შემდეგმა 10 წუთი გადავაჭარბეთ. მოდი ახლა უნდა დავამთავროთ. მოდი წამოვდგეთ. მე აუცილებლად გეპატიჟებით შემდეგ მსახურებაზე გავაგრძელებთ ამ თემას და დავამთავრებთ ამ თემას. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ეს. და მინდა ყურადღებიანები ვიყოთ. მოდი მადლობა უთხრათ ღმერთს.